მოგესალმები დადგა კვირა დღეს საღამოს 10:30 მეგახლავართ გიორგი დარასელია და აუცილებლად მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენს მოკითხვა საჭიროებს, ვინც ამ გადაცემას ელოდებოდ უცხოეთში მყოფი ქართველი, ვინც გაჭირვებასა შინახართ, პატიმრები და ყველა ის ადამიანი, ვინც რავი მარტოობაში გრძნობ თავს, ყველას მინდა გითხრათ, რომ იცოდეთ, რომ სანამ ეს გადაცემა იარსებებს, თქვენ არ სარიქნებით მარტო ის მოძღვრები, ვინც აქ მობრძანდებიან და დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, პირველად არის ჩემთან მამა ილარიონ ჯღარკავა, მღვდელმონაზონი, რომელიც ჩამოვიდა ბერთადან, სოფელი და ძალიან საინტერესო რაღაცას ბევრ საინტერესო ჩვენდამი დასმულ კითხვას უპასუხებს, ძალიან საინტერესო და თუ შეიძლება მამაო, ესე ვიფიქრეთ რა, რაღაცა ბევრი რამ გაქვთ თქვენ წანაკითხი ამასთან დაკავშირებით რაღაცა და პირველ ესეთი თემა თავისუფალი იქნება, ვინაიდან პირველად ხარ სტუმრად ჩვენთან მამაო და გვინდოდა ესეთი რაღაცა გვეკითხა, რომ ადამიანები ვიცვლებით მამაო, ეხლა მე რომ გადავხედე მთელ ქრისტიანულ ცხოვრებას, ხო ძველად უფრო სხვა წესები იყო, წესები იგივე დარჩა, მაგრამ თითქოს რაღაცა გაიოლდა უფრო ცხოვრება, ქრისტიანის ცხოვრება გაიოლდა, ბევრი რაღაცა რაც ადრე არ იყო დაშვებული, ხო? დღეს უკვე დაშვებულია მამაო და ბევრი რაღაცა შეიძლება ძალიან მძიმე ცოდვად ითვლებოდა, დღეს უკვე ჩვენ და სამწუხაროდ იმდენი ცოდვები მომრავლდა და იმდენი ისე დამძიმდა სიტუაცია თვითონ რომ შეიძლება ისეთი მძიმე ვეღარ არის, როგორც იყო. ამ შემთხვევაში მამაო, ჩვენ როგორ უნდა უყუროთ ამ ყველაფერს, ვინაიდან ამასთან დაკავშირებით სასჯელებით შემცირდა. ისო სიტყვაზე ვიღაც ადრე რაღაცას დააშავებდა და აძლევდნენ 2 წელს, იმაზე დღეს შეიძლება დღევანდელ ადამიანს მისცე 1 კვირა და შეიძლება სულ არ დასაჯო, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ამასთან ერთად ძალიან გაუთამამდით ეკლესიასაც და თვითონ ამ სიტუაციასაც. რატომ მოხდა? რატო იცვლება ეს ყველაფერი და რისკენ მივყავართ მამაო? კარგია თუ არა რომ ეს ყველაფერი გვათამამს, იმიტომ რომ არ მგონია მამაო ძველად ეხა ადამიანები, რომლებსაც სიტყვაზე რაღაცის, აი ელემენტარული რაღაც ჩადენის გამო 2 წელი განაყენებდნენ ზიარებიდან, ხო? დღეს სიტყვაზე ესეთი რაღაცა ადამიანმა მოიწმო, შეიძლება 2 წელი რომ განაყენო ვიღაცა წავიდეს და საერთოდ აღარ მოვიდეს ეკლესიაში, ხო? და დღეს თითქოს რაღაც საფერებელი გახდა მრევლი რომ არ გავიდეს და სულ რაღაც იმის ტკიცებაში ვართ რომ ეკლესია კარგია რაღაცა და ადრე ესეთი სიტუაცია არ იყო. ანუ ეკლესია არ სარყოფილა რაღაცა თავდაცვის რაღაც პოზიციაში რა. დღეს რაღაც თითქოს ისე ვართ ხო, რომ გამოდივარ და აი ხახნო ეკლესია კარგია და მოდი და ანუ რატომ უნდა უმტკიცოთ თუნდაც იმ ადამიანებს რომ სიტყვაზე კარგია და აქედან უწყოთ არ ვიცი მე, მაგრამ თუ შეიძლება მამაო, რასთან გვაქვს საქმე? ანუ ამ გაიოლება მრევლი დაკარგა შეინარჩუნა თუ რასთან არის საქმე? იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა ძალიან იოლი გახდა დღეს ეკლესიაში და როგორ იყო ადრე, თუ შეიძლება და ამას თუ აგვიხსნით ძალიან გაგვახარეთ და როგორ არის დღეს და რა ვითარებაა საერთოდ ამასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, ქრისტიანს დგა. ჭეშმარიტად ყველას მოგესალმებით სამწესასაულს კიდევ ერთხელ და ნამდვილად საჭიროა რაღაც მცირედ პრეისტორიას შევეხოთ ჩვენ ეკლესიის ისტორიას, თუნდაც იმ დასაწყისიდან მოციქულთა პერიოდიდან, როდესაც ყალიბდებოდა ეკლესია. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც ამაღლების შემდეგ ფაქტიურად აი საქმე მოციქულთა, რასაც გვიყვება, როდესაც მოციქულები დაფიქსირებულიც კი არის რიცხვი, მოციქულთა რიცხვი 120 იყვნენ სულ დედებთან, მამებთან ღვთისმშობელი, მენელსაცხებლე დედები, იქ სხვა გალილეველები, 120 კაცი იყო, ანუ სულ და რამდენიმე დღეში, ანუ ამაღლებიდან ამ დღეში უცებ ემატება ეკლესია 3000 ადამიანი. კიდევ ცოტა ხანში პეტრე და იოანეს ქადაგების შედეგად, როდესაც ისინი კურნავენ დავრდომილს ტაძრის ბჭესთან, 5000 მხოლოდ მამაკაციო. თქვენ წარმოიდგინეთ როგორი დროა ეხლა, რომ აი 3000 კაცი რამდენიმე დღეში, 5000 კაცი რამდენიმე დღეში და უკვე საჭირო გახდა რაღაცნაირად ეს ფორმირება მომხდარიყო და ის წესი, რომელიც მაშინ მოქმედებდა, ესეთი იყო, რომ ყველა ყიდდა, ყველა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანები, მორწმუნეები ყიდდნენ თავიანთ სარჩოს საბადებელს, გაყიდა ყანა, მოიტანა დადო მოციქულის ფეხებთან და შემდეგ ის ნაწილდებოდა ყველაზე. ეს იყო პირველი ფორმა, ასე ვთქვათ, მათი არანაირი ისეთი კანონი მაშინ არ არსებობდა, იმიტომ რომ მოციქულებისთვის ეს რელიგია ანუ იესო ქრისტეს მოძღვრება, ხო? არ იყო რაღაც გარედან და უცხოდ შემოტანილი. ეს იყო იმ ძველი აღთქმის იგივე გაგრძელება, ხო? ისინი დარწმუნდნენ, რომ ის რაც წინასწარმეტყველებმა იქადაგეს, ის რაც ითქვა ბიბლიაში მესიის მოსვლაზე, აი ეს არის ეს მესია და ამის ისწამდათ მათ. ამიტომ მათთვის ეს ბუნებრივი იყო გაგრძელება, ძველი აღთქმის გაგრძელება იყო ეს ახალი აღთქმა, განსხვავებით წარმართებისაგან,
რომლებიც მოგვიანებით შემოვერდნენ ეკლესიას და იქ სულ სხვა ქადაგება იყო საჭირო, სულ სხვა ფორმები იყო საჭირო ალბათ. მაგრამ თუ მივყვებით ახლა აი ამ პერიოდს ჩვენ დაუშვათ, იდეალური არც ის ყოფილა და ამათ ჩვენ გიმტკიცებს ანანია და საფირას ეპიზოდი. როდესაც ანანიამ და საფირამ, როგორც გახსოვთ, გაყიდა ესეთი ცოლქმარი იყვნენ, გაყიდეს ყანა, ანუ რაღაცა სარჩოს აბადებელი გაყიდეს და ფული გადამალეს ნაწილი და ნაწილი მოიტანეს მოციქულებთან და დაუდეს ფეხთით და უთხრეს რომ აი მოვიტანეთ. აქ აღსანიშნავი ერთი რაღაცა რომ ეს იყო ნებაყოფლობითი შესაწირავი, არავინ არ აძალებდა იმ მორწმუნეებს, რომლებიც მოინათლნენ 50-ობის დღეს, შემდეგაც რომლებიც მოინათლნენ, არავინ არ ავადებულებდა იმას, რომ გინდა თუ არა შენ უნდა შეიტანო, ეს რაღაც საწევრო სახით კი არ იყო ეს, ნებაყოფლობითი იყო, თუმცა როგორც ჩანს ეს პატივდებული საქმე იყო. აი აღნიშნულია რომ ჩამოვიდაო ბარნაბა, კვიპრელი, მოციქული, ლევიტელი, გაყიდა ყანა, ანუ ეს პატივდებული საქმე იყო და როდესაც შენ არანაირად ვალდებულება არ გაქვს იმისი რომ ფული შეიტანო ან გაყიდო შენი სარჩოს აბადებელი, რასაც ყველა არაკეთებდა იმ დროსაც, ანუ ეს რაღაც აღმატებული საქმე იყო. გამოვიდა რომ ადამიანს უნდა და ამ ცოლქმარს უნდა რომ ის სახელიც მოიპოვებინათ დაუშვათ. ის რაღაც პატივდებული სახელიც და თან ფულის გადაენახათ და ამან გამოიწვია სასტიკი სასჯელი, აი მეხსეულად დაეცავა ანანია, როწერია პეტრემ რო უთხრა შენ კაც ადამიანებს კი არ ეცრუე, არამედ ღმერთს ეცრუე. და მეხსეულად დაეცა და მოკვდა და გაიტანეს და შემდეგ მისი ცოლიც. ამის შემდეგ უკვე, როდესაც გამრავდა მორწმუნეთა რიცხვი და მოციქულები ვერ აუდიოდნენ, ასე ვთქვათ, მსახურებას, ხო, აი ამის განაწილებას და ადგინეს 7 ადამიანი, აი ფილიპე. პირველი სტეფანე იყო, რა თქმა უნდა, შემდეგ ფილიპე და კიდე სხვები 7 დიაკონი, რომლებიც დაადგინეს, რომ ესენი მომსახურებდნენ ამ საქმეს. მაგრამ მერე რა მოხდა? დაიწყო ფაქტიურად უკვე ყველა მოციქული დააპატიმრეს. ძალიან მოკლედ ყვები ახლა მე. ყველა კარგია, ძალიან მოკლედ. რომ ყველა მოციქული დააპატიმრეს. და ისე მოხდა რომ მე ყველანი წავიდნენ იერუსალიმიდან და ნელ-ნელა უკვე დაიწყო დევნის პერიოდი, რომელიც გაგრძელდა აი მილანის ედიქტის გამოცხადებამდე, ხო? და დევნის პერიოდის განმავლობაში არც ამ კანონების შედგენის თავი ქონდა ვინმეს და სტრუქტურის ასე თუ ისე ჩამოყალიბების. თუმცა ნელ-ნელა ყალიბდებოდა მოციქულთა კანონები, მაგალითად მეორე საუკუნის ბოლო და მესამე საუკუნის დასაწყისში ყალიბდება 50 კანონი, რომელიც არის მოციქულთა კანონი. დანარჩენები უკვე ჩამოყალიბდა მეორე საუკუნის ბოლომდე. მაგრამ ეხლა რა მოხდა? ნახეთ ის კაცრი კანონები, რასაც ჩვენ ვამბობთ, აი 7 წლიანი, 10 წლიანი, 15 წლიანი სასჯელები, ხო, ეპიდემია, 3 წლიანი თუ 2 წლიანი გააჩნია ეგ შეცოდებას, ხო? ეს მიემართებოდა იმ მცირე სამწყსოს. ანუ ვინც იყო ეკლესიის წევრი იმას. და აქ რა მომენტი არის? წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელმაც დაითმინა ტანჯვა. აღსარებელი, ეხლა ვინც მოწამე გახდა, კი ბატონო, და გადაინაცვლა ზეციურ მოზეიმ ეკლესიაში, მაგრამ აღსარებელიც ხო ბევრი იყო. ისე ხდებოდა, რომ შემდეგ ეცემბოდნენ ეს ადამიანები, მათგან ზოგიერთები, რაღაც სოდვით დაუშვათ, რომელიც დიდ სასჯელს ითვალისწინებდა. და მათთვის ფსიქოლოგიურადაც მისაღები იყო, იმიტომ რომ იმათმა იცოდნენ რა დაკარგეს. ამ ყოველივეს შემდეგ. გესმით, აი რა დაკარგეს მათ აი ამ ცოდვის ჩადენის შედეგად, რა დაკარგეს, ხო? მაგრამ როდესაც წარმართა მთელი სიმრავლე შემოვიდა ეკლესიაში კონსტანტინეს პერიოდში, ხო? აი გამოცხადა თავისუფლება, ქრისტიანობა არ იდევნება, გუშინდელი ჩინოვნიკი, გუშინდელი გლეხი, გუშინდელი წარმართი, რომელიც ხელს წირავდა, გახდა ქრისტიანი, ან ფორმალობის გამო, ან რაღაცის გამო. მაგრამ აი თუ 10% იყო დაუშვათ, აი უხეშად რო ვთქვათ, რიცხვი ქრისტიანთა რომის იმპერიაში, გახდა 90, აი ყველა შემოვიდა ეკლესიაში. აი ამ სიმრავლის მიმართ უკვე ეკლესიას არ შეეძლო გამოიყენებინა აი სიმკაცე, რაც იმ მცირე სამწყსოს მიმართ ჰქონდა. იმიტომ რომ აი დღევანდელი სიტუაციაზე რო გადმოვიტანოთ, ეხლა რო წარმოვიდგინოთ, დღეს მოდის ადამიანი გეუბნება რაღაც სოდვას და ამის გამო ეკუთვნის დაუშვათ 10 წლიანი სასჯელი, სულისკანონის მიხედვით, ხო დაუშვათ. და მე არ ვარ დარწმუნებული და არ მგონია ვინმე დარწმუნებული იყოს, როდესაც ჩვენ ვეტყვით ამ ადამიანს, რომ შენ აი ეს გეკუთვნის 10 წლიანი სასჯელი, ხო? ის მიხვდეს თუ რა არის ეს, რა დაკარგა ამ სასჯელის მიღებით, მან ჯერ არც კი მიუღია, ხო ეს ყველაფერი. ამიტომ მე მგონი შეღავიგეთ ამის გამოიშვება, დიახ. ეს დღევანდელ სიტუაციას შევადარებთ, მაგრამ ეს მაშინაც იყო. აი დიდი სიმრავლე შემოვიდა, რომლებიც ვერ მიხვდებოდნენ უბრალოდ თუ რას ნიშნავდა ეს ზიარება და რა ეს ძვირფასი მარგალიტი. ახაც ისე ვერ მოთხოვ, როგორც ძველს.
და ყველა მოდი მე ვამიყვეთ ეკლესიამ რა ანუ საეკლესიო ესე ვთქვათ პოლიტიკამ შერბილება არ არის ეს. ეს არის სახელი რომელიც არის ეს ეკონომია. არის აკრიბია, ანუ სიზუსტე, სიმკაცრე, ზუსტი დაცვა იმ ყველაფრის სმენელის ეკონომია ამბობ მამო ამ სიტყვებს შეიძლება არ იცოდნენ ეგ სიტყვები და მაგიტომ რომ რა დაშვებები დაიშვა ისეთი აი აკრიბია სიტყვა აკრიბია ნიშნავს კანონის ზუსტ დაცვას ანუ რა წერია მის აღსრულებას ხოლო ეკონომია ნიშნავს ამ კანონის დროებით შეჩერებას გაუქმებას კი არა დროებით შეჩერებას ისე და ისე იმ მიზნის გამო რომ ეს ადამიანი იმ მიზნამდე მივიდეს იმიტომ კანონი დავუშვათ ადამიანის დასჯა თვითმიზანი ხო არ არის 10 წელი მე შენ უზიარებლად გსჯი იმიტომ რომ უბრალოდ იყო დაჟილი 10 წელი და მორჩა და დამთავრდა ეგრე ხო არ არის მიზანია ხო იმ სასჯელს მაკურნებელი სასჯელი ქვია ამას არის სასჯელი რომელიც საბოლოო ჯამში მაკურნებელია ის უნდა მივიდეს იმ მიზნამდე სინანულამდე საბოლოო ჯამში ამიტომ ეკლესიამ ესეთი რაღაცა დაუშვა ეკონომია რომელიც სხვადასხვა ისიც არ გულისხმობს იმას შერბილებას სასჯელის იყო შემთხვევები აი დღევანდელი პრაქტიკიდანაც 4-შაბათი პარასკევი ხო არის მარხვა სიტყვაზე მაგრამ ხო იცით რომ ზიარების წინ კიდე მარხვას უთხოვობენ ხო და ეხლა ჯულის კანონში ეს არ წერია რომ გინდა თუ არა მაგრამ ესეც ეკონომიაა ესეც ეკონომიის მიზნით არის რომ ის ადამიანი მივიდეს რა იმ მდგომარეობამდე რომ გააცნობიეროს თუ რას ღებულობს ამ ზიარებით აი ეს ორი მხარე ანუ ეს ორი მხარე ზოგი პირიქით ამბობს სიტყვაზე კიდე სადაოა ზოგი ამბობს არ შეიძლებაო პირიქით ბოწღრები დღეს არის ხო რაღაცა 2-ად არის 3-ად არის ეს აზრი გამო მე ვიტყვი რომ არც ერთი პერიოდი ჩემი მე რაც ახლა ვიცი შეიძლება სხვა უკეთესად იცი და თუ მიმიცემს დიდი მადლობელი ვიქნები მაგრამ სრული ამოქმედება ჯულის კანონის არასოდეს არ მომხდარა ეს არის აი ეს საოცნებო იდეალი ეკლესიის ასე ვთქვათ საოცნებო იდეალი და ის მაღალი საზომი რომლისკენაც ყველა უნდა მიდიოდეთ ჩვენ რა თქმა უნდა მაგრამ ისტორიის პერიოდში ეს არ ხდებოდა ვერ ხდებოდა სხვადასხვა გარემოების გამო სხვადასხვა ვითარების გამო კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეკონომია ანუ შეწყალება რაღაცის დაშვება მის მიმართ არ გულისხმობს იმ კანონის გაუქმებას ან უგულებელყოფას იმ კანონის იმიტომ რომ ეს კანონი შეიძლება სხვაგან სხვა ვითარებაში სხვა ეპოქაში სხვა სახელმწიფოში სრულდებოდეს მისი ზედმიწევნითი დაცვით ასე ვთქვათ აქ დროსა აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა როცა წყვეტა არის დაუშვათ რელიგიური ცნობიერების წყვეტა არის დიდი დროის განმავლობაში თუნდაც იმ 70 წლის განმავლობაში რაც ჩვენს ქვეყანაში იყო ხო წყვეტა ხო იყო რელიგიური ცნობიერების წყვეტა და თქვენ წარმოედგინეთ რომ იგივე იქ მაშინაც იყვნენ ეკლესიაში ხალხი რომლებიც ზედმიწევნით შესაძლებლობის და მიხედვით იცავდა ყველაფერს მაგრამ როდესაც ეს განთავისუფლება მოხდა ასე ვთქვათ დაიშალა საბჭოთა კავშირი ასე ვთქვათ ხო და გაიღო ეკლესიის კარები და მთელი სიმრავლე შემოვიდა ერის და უცებ მიყენება ამ ერის სიმრავლისადმი ამ მთელი სიმკაცრით და სიზუსტით ამ ჯულის კანონისა ეკლესიამ ეს არ გააკეთა და ალბათ სწორიც იყო რომ არ გააკეთა მაგრამ აი დღევანდელობიდან გამომდინარე უკვე ალბათ სხვა დრო დგება და ეს მართალი გითხრათ ჩემი გადასაწყვეტი არ არის როგორც ასეთი პირადად ჩემი გადასაწყვეტი ეს უნდა გადაწყვიტოს რა თქმა უნდა ამის გადაწყვეტის უფლება ეკუთვნის უფრო მაღალ სასულიერო იერარქებს და ორგანოს რა თქმა უნდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ასეა და ისტორიული პირობები ამას გააჩნია მაგის თქმა მინდოდა მე იმიტომ მომყევი აი იმ პერიოდიდანაც კი დიდი მადლობა მამაო და გადავალ კიდე შემდეგ კითხვაზე იმიტომ რომ თავიდან ბევრი კითხვა ერთად დავსვი რაღაცა თავის შინაარსით მოვყევი მთელი გადაცემა მაგრამ აი გადავალ შემდეგ კითხვაზე რომ ანუ ამ ყველაფერმა ამ CEO სიტყვაზე ეს ადამიანები მამაო ძალიან ბევრი ადამიანი რაღაცა ეკლესიაში ვეღარ დატოვა. აი ხო არ არის მამაო იმასთან დაკავშირებით რომ ანუ ამ უბრალოებამ სიტყვაზე ხო არ ჯობია რომ ბევრი ცოტა ხარისხიანი ადამიანი იყოს ეკლესიაში ვიდრე ბევრი და უხარისხო იმიტომ რომ ამ გაიოლებით ხო კანონები სიტყვაზე ის ჯულის კანონი რომ სიტყვაზე ვიღაცას აი ამდენი სასჯელი ეკუთვნის მაგრამ მოდი რა ეკლესიიდან რო არ წავიდეს და რო არ დავკარგოთ მოდი რა გავიოლებ ამას და ვაზიარებ იყოს ესეთი ცოდვილი სიტყვა ამან აშაოს იგივე და რაღაცა აი ამ დაშვებებმა ამ ახალმა რაღაცა აი ლიბერალური კიდე ფრთა კიდე რა ვიცი ფსევდო რაღაც სასწაულმა იმან დაშვებებმა ხო და ვითომ რაღაცა ღმერთი ყველაზე ძალიან მათ უყვარს და ესეთი აი ამ გაგებამ მამაო ხარისხი ხო არ დაკარგა მრევლმა აი ამასთან დაკავშირებით თუ მრევლმა რო ხარისხი დაკარგა მას შემდეგ მოხდა რომ ეს დაშვებები დაიშვა მივხვდით მამაო რას ვამბობ
იმიტომ ხარ გაიოლდა რომ ადრინდელი მრევლი უფრო თავისადმი მომთხოვნები იყვნენ, უფრო შემსრულებლები. ადრინდელი რომელი და? ნუ აი სიტყვა წინა საუკუნეების, პირველი საუკუნეების რაღაცა უფრო სხვანაირი ქრისტიანები იყვნენ და ჩვენ ხომ არ შევიცვალეთ. და უბრალოდ ჩვენზე ხო არ დაუშვა მაცხოვარმა უფრო იოლის სასჯელებიან გაიოლება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ისო სიტყვაზე ადრე ვიღაცას 5 წელი ეკუთვნოდა სასჯელი რაღაცაზე უზიარებლობით. დღეს იგივეზე ჩემ მამამაო სიტყვაზე 2 კვირაში მაზიარა, გეუნები რა მე სიტყვაზე. ხო, აი ამ მომენტში მამაო რა ხდება? ხო ხდებით, ანუ რატო გაიოლდა ადამიანი რომ შეიცვალა ღმერთმა ეს კანონები მოარგო, ჩვენ დაუშვით, თქვენ დაუშვით სიტყვაზე მოძღვრებმა ეს ყველაფერი რომ სიტყვაზე ეს ჯულის კანონი, იმიტომ რომ ჯულის კანონით რო ვიხემძღვანელოთ დღეს ჯულის კანონით არავინ არ ცხოვრობს, სუფთა მაგის დაცვით, ხო? გამორიცხულია, ვერ იცხოვრებ ის. შეიძლება ფეხი ვერ გადადგა, ანუ ვიღაცა იქნება ეხა პატრიარქი და ეგეც სტარცები იქნებიან, ხო? სიტყვაზე, აი ეს მომენტი ძალიან ცოტა ადამიანი არის, ხო ეგრე? აი ამ შემთხვევაში მამაო რატო შეიცვალა? ადამიანს მოერგო თუ შეცვლილს მერე ადამიანი? ხო ხდებით მამაო, რა კითხვას ვთქვი? თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ, იმიტომ რომ ადამიანი ფუჭდება ნენელა და მინდოდა რამე თქვა, იცით რომ შეიძლება ძალიან რო გაფუჭდეს ადამიანი, ღმერთმა შეიძლება რომ ძალიან ბევრი დათმობები დაუშვას, თქო? ხო ხდებით, ანუ შემდეგში ამას მინდა რომ მოვაყოლო ეს ყველაფერი რა. ნუ პირველ რიგში აღნიშნოთ ის რომ აი მე რო კითხეთ თქვენ აი რომელი ქრისტიანები მეთქი ან რომელი პერიოდი მეთქი თქვენ მითხარით რომ აი წინა საუკუნეები. დიახ. მოდი ასე ვთქვათ მაშინ რომ წინა საუკუნეების შესახებ მსჯელობა ცოტათი რთულია ჩვენთვის. აი დაწერილიდან ვიცით ჩვენ ან წმინდანთა ცხოვრებიდან, ან იმ წმინდა ადამიანების ცხოვრებიდან ვიცით, რომლებმაც რაღაც ესე წმინდად იცხოვრეს, თორემ მასა როგორ ცხოვრობდა იმ პერიოდში, ხო? ამის შესახებ მე არ მგონია ჩვენ დღეს ესეთი ზუსტი შეგვეძლოს, მაგრამ ერთ რაღაცას მოგიყვანთ, რისკენ მიყავს საუბარი, ზუსტად იმისკენ მიყავს საუბარი, რაზეც თქვენ დასვით. აი ერთ პერიოდს მოგიყვებით ეკლესიის ისტორიაზე, არაჩვენი ეკლესიის, მაგრამ საპატრიარქო კალენდარში არის 2017 წლის კალენდარში არის ქალბატონ გვანცა კოპლადაძის ნაშრომი არის ბიზანტიის ეკლესიის ისტორია თურქოკრატიის პერიოდში, ანუ როდესაც დაიპყრო კონსტანტინოპოლი თურქეთმა. ეხლა საინტერესო რა არის იქ? როდესაც დაიპყრო თურქეთმა კონსტანტინოპოლი, დაადგინეს პატრიარქად გენადი სკოლარიუსი, წმინდანია, გენადი სკოლარიუსი, ცნობილი, მასწავლებელი, საყოველთაო წმინდანი. და წარმოიდგინეთ თქვენ რომ ადამიანი რო ასულიყო საპატრიარქო ტახტზე ბიზანტიის იმპერიაში, ყოფილ იმპერიაში, ანუ კონსტანტინოპოლის პატრიარქი რო გამختارიყო ადამიანი, უნდა გადაეხადა ფული. 1000 ჩერვონეცი, ეგრე წერია, ძალიან დიდი ფული იყო სხვათა შორის, სულთნისთვის უნდა გადაეხადა. და თქვენ იცით რას ნიშნავს გადახდა თანამდებობისთვის ფულის? ეს არის კლასიკური სიმონია, რომელიც ორმაგი სასჯელით ისჯება. ერთადერთი სასჯელია ჩემი აზრით მე რაც მახსოვს, რაც წამიკითხავს, აი ადამიანს განაყებენ სასჯელისგან, ან ხარიჩა მოართმევენ და ზიარებას უტოვებენ, ან რაღაც ესეთი ხდება, ხო? ორმაგ სასჯელს იმსახურებს ეს მძიმეცოდვა. ფორმალურად კლასიკურად სიმონია იყო ეს, მაგრამ ეხლა რა ხდება? წარმოიდგინეთ, სინასთვის მონაზვნები წერენ გენადი სკოლარიუსს, პატრიარქს, ну აი რა ვქნათ? ესე ხდება. ფულს იხდიან პატრიარქები დადგინებაში. ეს ხო სიმონია, ანუ პირდაპირ უდგებიან, ხო? ანუ აკრიბია, რას თქვით ჩვენ. და მაშინ გენადი სკოლარიუსი ესეთ პასუხს აძლევს, რომ ის ვინც პირდაპირ წერს, რომ ის ვინც დღეს თხოვლობს იმ ნორმების ასრულებას, რაც ქრისტიანთა თავისუფლების პერიოდში იყო, ის ეკლესიის მტერია და ეწინააღმდეგება ეკლესიას. მაგრამ ის ვინც ცირეს თმობს იმისთვის, რომ დიდი ნაწილი გადაარჩინოს, მას მოციქულებრივი ღვაწლი აქვს. ამიტომ ის ვურჩევს მე არ განიკითხო თქვენი პატრიარქი, არ განიკითხო თქვენი ეპისკოპოსი, იმიტომ რომ უცხო ჯულის მიმდევრები იღებენ ფულს. მაშინ ალტერნატივა რა არის? არ დადგეს პატრიარქი, ეკლესიას თავი არ ყავდეს, ანუ დაიშალოს ხო ყველაფერი. ნახეთ როგორი რაღაცა იყო. თუ ეხლა ჩვენ ჯულის კანონის მიხედვით მიუდგებით, ესა სიმონია, რაშიც დანაშაულებენ ფაქტიურად ის მონაზვნები, ხო, თავიანთ ეპისკოპოსს. მაგრამ გენადი სკოლარიუსმა აღნიშნულია, რომ ზუსტად გამოიყენა აი ეს პრაქტიკა, ეკონომიის პრაქტიკა, რომ აი დრო არის, ხო? რა, როდესაც თავისუფლები ვიყავით ჩვენ იმ პერიოდში, როდესაც ბიზანტიის იმპერატორი განაგებდა ამ ყველაფერს. მაშინ შეგვეძლო ამის გაკეთება, მაგრამ დღეს უკვე არ შეგვიძლია. მაგრამ ერთი დეტალია საინტერესო კიდე ჩემი აზრით და ის დღევანდელობას უკავშირდება სხვათა შორის. ის თავისუფლება, რაზეც ამბობდა გენადი სკოლარიუსი, რომ აი ჩვენ თავისუფლები ვიყავით იმ დროს, მანამდე სანამ დაგვიყვავდნენ, ხო, დაუშვათ. ის თავისუფლება დღევანდელი თავისუფლებისგან მაინც განსხვავდება. მაშინ სახელმწიფო იყო დაუშვათ ქრისტიანული, მართლმადიდებლური, იმპერატორი მართლმადიდებელი და ასე შემდეგ. დღეს უკვე ეს თავისუფლება სხვა პირობებში გვაყენებთ ჩვენ.
საერთოდ ახალი რეალობაა და ამიტომ ეკლესიას უწევს და ყველა სამღვდელო პირს ჩემი აზრით და ყველა მორწმუნე ადამიანს აი ამ ახალ რეალობასთან შეგუება. რაღაცნაირად სწავლობთ აი ამ ახალი თავისუფლების პირობებში, იმიტომ რომ ეკლესიისგან გამოყოფილია სახელმწიფო, არავინ არ გიშლის ხელს ფორმალურად, ასე ვთქვათ, არც არანაირად თანაბარი თავისუფლება გაქვს შენს, იმასაც, ვისაც რასაც უნდა იმას ამბობს და ასე შემდეგ და აი აქ უკვე, ხო? აი აქ უკვე შეიძლება შეცდომებიც ხდებოდეს, შეიძლება გადაცნობებიც ხდებოდეს, ანუ ეს ახალი რეალობაა ეკლესიისთვის მაინც. არც მონარქია არსებობს, არც იმპერატორი არსებობს, არც არავინ არსებობს სულ სხვა რეალობა. აი ეს უკვე გარკვეული სიზნელეების და გამოწვევების წინაშე გვაყენებს ჩვენ და ყველა ჩვენში გულისხმობ მრევლსაც და ყველასაც, ანუ ეკლესიის წევრებს მთლიანობაში. ამიტომ აი ეს საკითხი, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია ახლა რაც თქვენ დასვით და ამაზე საფიქრალია, რა თქმა უნდა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამაო. პირველი ნახევარი თავდება, სრულდება და აუცილებლად რაღაც სარეკლამო რგოლს შემოგთავაზებთ დავითგარეჯისთან დაკავშირებით აუცილებლად გადავიღე ფილმი და რაღაც აი ეს პატარა ანონსს გავუშვებ, შემდეგში აუცილებლად სრულ ფილმს შემოგთავაზებთ. ეს გადაცემები იდება ფონდი ერთობა, შეგიძლიათ ესეთი ის მოიწონოთ და იქ იდება ეს გადაცემები Facebook-ზე, ხოლო მამაო, რა ვიცი, ერთ 25 წუთში თუ არ გადართავთ, ანუ 25 წუთით კიდე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემას გავაგრძელებთ აუცილებლად ჩვენ სტუმართან ერთად და არ გადართოთ აი სარეკლამო რგოლი ნახეთ დავითგარეჯთან დაკავშირებით და შემდეგ დაგიბრუნდებით დროებით.
ეს მამები რომ არ იყვნენ აქ, ეს ადგილი უკვე კაიხნის დაკარგული გვექნებოდა. და დიახ, აი დაგიბრუნდით და ეხლა წერანც მამავს ვესაუბრებოდ სანამ სარეკლამო გოლი გადიოდა, რომ აი ძალიან გაიოლდა, ჯულის კანონი გაიოლეს, ძალიან ბევრი რამე დაუშვეს. სიტყვაზე თუნდაც აი ხა ელემენტარს რაღაც პატარ-პატარ რაღაცებს შეგახსენებთ, რომ სიტყვაზე ის რომ სიტყვაზე ვიღაც მეორეჯერ, მესამეჯერ ქოწინდება, ანუ დაუშვეს მეორე ჯვრის წერა, მესამე ჯვრის წერა, ხო სიტყვაზე დაუშვეს ის მომენტი, როცა სიტყვაზე ვიღაცა ნათლია იყო იქ, რაღაცა შეუყარათ ერთმანეთის შემდეგ ჯვრის წერის უფლება დართეს და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერმა შემდეგ, ხო, ეს ადამიანები ძალიან გაათამამა მამაო რა. ძალიან ბევრი ადამიანი შემდეგ ეკლესიას რაღაცა ისე უყურებს, ანუ ისე რა, უბრალოდ თავ ვიცი რა არის მომინდება და გავაკეთებ რა და მე ამას უშვებ სიტყვაზე და ამას რო იყოს, ეხა მაგალითად აი ბოლო ხანებში, ხო, ძალიან მაგრამ მომეწონა ის რომ ადამიანები სიტყვაზე სუიციდ ბევრი ადამიანი ვინც იკლავს თავს, ხო და ძალიან რთული არის ეს სიტუაცია. მომეწონა პოზიცია ის რომ მე სასულიერო პირობა მითხესო ჩვენო კი მივცემთ უფლებასო სიტყვაზე რომ წესი აუგუქთო, მაგრამ შემდეგი ადამიანიო ვინც დააპირებს თავის მოკლას რომ ამხელა წახალისება იქნებაო რო იფიქრებს რომ მოდი რა იმას მისცეს კურთხევა და მეც მომცემე და მოდი თავს მოვიკლავ, ანუ რაღაცები უნდა შეიზღუდოს მამაო, რაღაცები არ უნდა შეიზღუდოს. აი ამ შემთხვევაში მამაო საკამათო რო არ გახდეს, რა შეიძლება მამაო ამ შემთხვევაში დაიშვას, რა არის რო დაშვებული არის და მე მაგალითად ბევრი დაშვება არის რომელიც კონკრეტულ პიროვნებებზე შეცდომაც არის ჩემის აზრით და ადამიანს შეუმცდარი არ არის და ვიღაცა სიტყვაზე უთქვამთ რომ აი კი იქორწინოს მეორეჯერ სიტყვაზე და შემდეგ ისე მომხდარა სიტყვაზე რომ უთქვამთ ამას ცუდი შედეგი გამოუღია ხო სიტყვაზე. აი ესეთი მომენტი, ანუ რა უნდა დაუშვათ, რა არ უნდა დაუშვათ, ან რა არის თვლით თქვენ რაც დაშვება მოხდა და ამან ეკლესიის ავტორიტეტი ცოტა შელახა, ხო, წყალებში შელახა, ნუ ჩვენ რას დაუშავებთ ეკლესიას, მაგრამ ანუ არ გამოვიდა ისე კარგად, როგორც საჭირო იყო, ხო? ბევრი რეფორმა ტარდება, იმიტომ რომ 21 საუკუნის სხვანაირი ადამიანი და ამ რეფორმებს რა თქმა უნდა შეცდომებიც მოყვება, ბევრი, იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ და რაღაცები ხდება, ხო? ამ შემთხვევაში რა დაშვებებია ისეთი მამაო, რასაც მე ბევრი რამე არ მომწონს, ახლა სიმართლე გითხრათ, რაც შეიცვალა, ხო? მაგრამ ეს კონკრეტული მიზეზები აქვს და კონკრეტულ შეიძლება ერთ პიროვნებას არ მოუხდა, მაგრამ 1000-დან უკვე 900-ს მოუხდეს, ხო ხდებით და ანუ ერთიანში კარგი იყოს, ხო სიტყვაზე. ამ შემთხვევაში მამაო, რა დაშვება სიტყვაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აი გაიოლდა მაგალითად ის რომ სიტყვაზე შეიძლება ვიღაცა ძალიან ცოდვილი იყოს და რაღაცა ეკუთვნოდეს და აზიაროს ვიღაცა ამან შეეცოდოს და აზიაროს. აი ეგეთი რაღაცები როდესაც სიტყვაზე ძველად მე-3 საუკუნე შეიძლება 10 წელი არ ეზიარებინათ კი არა ეკლესიის კართანაც არ შემოეშვათ. ამ შემთხვევაში მამაო რა ხდება ეს სადამდე მიიყვანს ადამიანს. თქვენ ვიცი ამბობთ რომ შეჩერებულია, მაგრამ ფაქტიურად ის ეპოქა, ეს ადამიანები ამით სარგებლობენ ამ შეჩერებით, ხო, ვიღაცა ადამიანი შეიძლება იღუპება და ხვალ მოხდეს ჯოჯოხეთში იმის გამო რომ რაღაცის ნებართვა ვიღაცა მისცა არასწორად, ხო? იმიტომ რომ შეეცოდა ან დაშვება ან რაღაც. ან აი ესე შემდეგ. თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რაღაცა ვითომ განახლებადი არის ქრისტიანობა და ისეთი რაღაცეები შემოაქვთ ზოგ ადამიანებს, ხო? რომ სარგებლობენ და ძალიან ცუდი მიმართულებით მიყავს ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრ ქადაგებებს და ბევრ სასულიერო პირსაც. ანუ ახალ რაღაცა ლიბერალურ თემს ვეძახი ამათ. თუ შეიძლება მამა ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? თქვენ ძალიან ბევრი ვისაუბრე მაპატიეთ, მაგრამ ბევრი კითხვა ჩავსვი ერთად, იმიტომ რომ ესე მინდა რომ ბევრი რამე კითხოთ, იმიტომ რომ იშვიათი სტუმარი ბრძანდებით მამაო ჩვენი და ძალიან მიხარია რომ მობრძანდით. კარგით, მოდი ახლა პირველ რიგში აღვნიშნოთ ის, რომ აი მეორე, მესამე ჯვრის წერა ეს ახალი ამბავი არ არის, ეს ძველი დროიდან დაშვებული ის არის პრაქტიკა, ასე ვთქვათ. ჯობია, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ჯობია დარჩეთ ისე როგორც მე ვარ, ანუ არის აზრი ესეთი, რომ ის ქრივი იყო, ანუ ყავდა ცოლი, ზოგი ამბობს, რომ არ ყავდა, მაგრამ ამას რა მნიშვნელობა აქვს? ჯობია დარჩეთ ისე როგორც მე ვარ, ანუ ქორწინებელი. მაგრამ თუ ანუ პირდაპირ ეუბნება ვერ ითმენ, ჯობია იქორწინოს მან, იმიტომ რომ ანუ მრუშობას ჯობია კანონიერი ქორწინება მოხდეს. აი ამ გაგებით ეკლესიამ დაუშვა ის, რომ მეორე და მესამე ქორწინებას ის უშვებს. ოღონდ გარკვეულ ეპიტიმიას და სასჯელს ადებს მათ.
შეიძლება ეს დღეს არ ხდებოდეს, მაგრამ ესეთი კანონები არსებობს, რომ აი, როდესაც მეორე ჯურისწერის დროს, მეორე ჯურისწერაზე მესამე დაშვება ხა 15 წლის წინ არა ეს ჩვენთან მეორე ჯურისწერა. კანონიერადაა დაშვება. დიახ, ხო, მაგრამ 15 წლის წინ არ იყო ჩვენთან ხა ვერავინ ვერ დაგწერა მეორე ჯვარს, მაგრამ ეხლა ოფიციალურად შემოვიდა, ხო, 10 წელი არის სიტყვაზე, რომ ეს 15 წლის წინ გეტყვი რატომ არ იყო, ან 20 წლის წინ, იმიტომ რომ არა, მაგას ვამბობთ, რომ მეტი არაფერი. არა, მოგეტყვით რომ სხვა ეკლესიაში იყო, დაუშვათ. სხვა ქვეყნის ეკლესიაში. ჩვენთან ვამბობ, ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენთან ეს ახალი იყო და ამიტომ 70 წლიანი წვეტა იყო, გეუბნებით კიდევ ერთხელ 90-იანებში მოვიდა ხალხი, გაიგო რომ ეკლესია ესეთია, რომ ღმერთი არსებობს ბერმა და თუნდაც აი წესის აგებებთან დაკავშირებით, თუნდაც აი ნათლულების ერთმანეთთან ქორწინება, ბევრი რამე არის ხო? არა, მე ისიც მინდა ერთ რაღაცას გახოცები, ხო, ისიც მინდა. წვრილმაით არ მოვწყდეთ ხო, ისიც მინდა რომ ერთი მაგალითი ჩვენ არ უნდა განვაზოგადოთ თლიანად. და არც არავინ განაზოგადებს ამას, რომ აი რომელიღაცამ დაუშვათ ეპისკოპოსმა, მღვდელმა, ან სხვა ვინ შეიძლება იყოს, მაგრამ დაუშვათ ამ შემთხვევაში, ხო? რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში რაღაცის გამო დაუშვა ესეთი რაღაცა, რომ აი მისცა უფლება დაუშვათ, რომ ჩაეტარებინა მეორე ჯვრისწერა იქნებოდა თუ რაღაცა, რომელიც დაშვებულია კიდევ ერთხელ ვამბობ, ჯვრის კანონით, მაგრამ შეიძლება ისეთი რაღაც დაუშვა, რომელიც მის ძალაუფლებაში შედის, ეს ეპისკოპოსის მინიჭებული აქვს იმის ძალაუფლება, რომ შეამცირონ ან გაუდიდონ სასჯელი. გესმით, მაგრამ ამის გამწობა არავინ არ ამბობს, რომ ეს საყოველთაო წესი არის. ეკლესია არ ამბობს იმას, რომ ეს საყოველთაო წესია და რახან ერთმა დაუშვა. ეს არის მისი კონკრეტული უფლება, რომელიც შეიძლება რაღაც მომენტში გამოიყენოს, აი იცნობს იმ ადამიანის ვინ არის, მის ცხოვრებას იცნობს, ვითარებას იცნობს, გარემოებას იცნობს და ასე შემდეგ. ეს ერთი პირველი, რაც შეიძლება ითქვას. მეორე ის რომ აი დღეს დაუშვათ რო ხდება ესეთი რაღაცეები, რაც თქვენ აღნიშნეთ რომ დაუშვათ შეგბილება. ჯვრისწერაზე კი არა საუბარი. რაღაცები დაიშვა, რაც ადრე არ იყო დაშვებული. დაუშვათ ნებისმიერ რაღაცას თუნდაც აი ბევრი ქორწინებების სიტყვაზე, ისრო სიტყვაზე ძალიან ბევრი რაღაც გამიგია, რომ კურთხევა აუღიათ, რომ ერთი ბავშვი ყავს მონათლული ორს და ეხა ეს დაწვრილანება არ მინდა. ხო ხდებით რომ ისეთ კონკრეტული შემთხვევაა, ეგრე კონკრეტულია თუ რა, ხო დაუშვეს და ვიღაცამ გუშინ დაიწერა ჯვარი და მეც იგივე შეიძლება გავიმეორო. ხო ხვალ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ვიღაცას დაწერეს გუშინ ჯვარი, მე წამახალისა ამ ყველაფერმა და ხვალ სიტყვაზე იგივე ვიღაცამ სიტყვაზე მოიპარა რაღაცა და ადრე 10 წელი არ აზიარებდნენ, მაგრამ ერთი მოძღვარი ვიცი ორ კვირაში აზიარა ეგეთი და მეც მოვიპარო შეიძლება ხვალ, იმიტომ რომ ვიღაცამ ორ კვირაში აზიარა ვიღაცა. მივხვდი სიტყვაზე მამა ეს კონკრეტულია, ასეთი მიდგომა. მაგას გეკითხები, მე მაინტერესებს თქვენგან პასუხი. გასაგებია, მაგრამ თქვენ ხო იცით რომ არასწორია. არა ხო და მაგას გეუბნები ამან მრევლი დაკარგა თუ შეგვძინა მეთქი, იმიტომ რომ ის ადამიანი ვინც უშვებს ამას, რომ ვინც გიოლებს ამ ყველაფერს, გეუბნება რომ მე ძმაო ამან რო არ დამეკარგოს ეს ეკლესიიდან. მე ამას უშვებ, ასე დავსვათ კითხვა, გიორგი, ასე დავსვათ კითხვა. დავსვათ აი ძელთან, ხო, კი ბატონო, აი ძელთან მივიდა ადამიანი, მან დაუშვა ეს, დაუშვა და უპირაში აზიარა. არ ვიცი მქურდი თუ ვინ იყო. არა, ნებისმიერ შეხედულზე გეუბნები უხდება თუ არა, მაშინ. აი, დავუსვათ უპირაში აზიარა. მაგრამ რა იცით თქვენ იქნებ ვიღაცა მივიდა იმ მღვდელთან და დაადო ერთწლიანი სასჯელი. თქვენ იცით რომ ის საყოველთაოდ იყენებს ამ უფლებას ეს მღვდელი. ჩვენ ხო არ ვიცით ეს? გასაგებია, მაგრამ დაშვება ხო მოხდა? დაშვება მოხდა, მაგრამ იქნებ მიზანს მიაღწია ამით მან. ეკონომის მიზანი რა არის? მიღწევა, თვით მიზანი არ არის დასჯა. დასჯის სასჯელი სიტყვა საიდან მოდის? კრიზისი არის ესეთი ბერძნული სიტყვა, რაც ნიშნავს განსჯას რა ასე ვთქვათ. და სასჯელიც ხო განსჯას ნიშნავს. სჯა, ხო? ანუ სასჯელი შენ ისთვის გეძლევა. იმითის რომ საკუთარ თავში ჩაღრმავდე, განსაჯო ის რაც შენ შეგემთხვა, ეს შეიძლება დასჯის ხასიათს ატარებდეს, მაგრამ მისი მიზანი მაინც მაყურნებელია საბოლოო ჯამში. მამა, მე ვსვავ კითხავს. ხო და ეხლა ყველა მოძღვარი მე დარწმუნებული ვარ, ყველა მოძღვარი ამ მიზნით მოქმედებს და ეხლა თუ ის მოქმედებს იმ მიზნით, რომ ანგარების მიზნით, მაშინ რა თქმა უნდა. არა, მამა, მე რას კი მოდი მაშინ შეიძლება არასწორად გაიგეთ თქვენ ჩემი კითხვა, ან რაღაცა შეიძლება ისე რომ პირველად რო ხარ ჯერ მე ესე არ იცით ის არის, ჩემი კითხვების განსოლა. როგორია? თუ მოუხდა რეფორმა ეკლესიას, რომელიც დაუშვეს და გაიოლეს სიტყვაზე. აი მოდი, აი ესე გავაკეთოთ. მაგალითად ჯურისტი მაგალითს არ გეუნები, აი რაღაცები ხო დაშვება. მაგრამ რაც არ მოხდა, იმაზე რაზე ვსაუბრობ ჩვენ ახლა. თუ მოხდა, აი რომ ამბობ ჩვენ, თუ მოხდა, ხო? თუ მოხდა, ის რაც დოგმატებს ეხება, ხო? ის არის შეურყვნელი და ის არის შეუვარი. დოგმატურსაც არ გეუნები. აი კანონიკა შეიძლება შეჩერებული იყოს, შეიძლება იცვლებოდეს, შეიძლება ახალი კანონები იქნეს მიღებული. შეიძლება ის კანონები, რომლებიც იმ დროს მოქმედებდა, დღეს არ იყოს გამოსაყენებელი, ვერ იყოს გამოსაყენებელი, მაგრამ გაუქმებული კი არ იყოს. უბრალოდ აი არსებობს ასეთი ტერმინი დუმარე ეკონომია, იცით? დუმარე. რომ აი არის კანონები, რომელიც ავადებული ქრისტიანს რომ ყოველ კვირას დაესწროს ღვთისმსახურებას.
აი თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, რომ ყველა ქრისტიანი საქართველოში, რომელიც არის ეკლესიის წევრი, ესწრება ყველა ღვთისმსახურებას. ხო, არის ხო და ამ დროს ეკლესია იყენებს დუმარე ეკონომიას, რომ დუმს რის გამო? რის გამო, რომ მიაღწიოს იმ მიზანს, რაც არის საბოლოო, ანუ ადამიანი მიიყვანოს იქამდე. აქ საუბარი არის შერბილებაზე. შეიძლება კონკრეტული პიროვნების მიმართ ის ძალიან კაც სასჯელსაც იყენებდეს და ამ შემთხვევებიც ყოფილა და არის კიდევაც დღეს. ძალიან ბევრი მაგრამ ეგრე რომ მივუდგეთ ჩვენ რომ აი საყოველთაო შერბილება ხდება, მე ამას არ ხედავ. უბრალოდ საუბარი რაზეა? ადამიანი როცა მოდის შენთან კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველად ქუჩიდან დაუშვათ, ასე ვთქვათ, ქუჩიდან და გეუბნება ისეთ ცოდვას, რომელიც იცი რომ შენ დასასჯელია, მაგრამ ეს ადამიანი ქუჩიდან მოსული და ის ვერ გაიგებს რა დაკარგა მან ამით, ამ 2 წლიანი განყენებით თუ 5 წლიანი განყენებით, მაშინ ამ შემთხვევაში ეკონომიის გამოყენება აუცილებლად საჭირო. თუმცა მე როდესაც ეს ადამიანი მოვა, ანუ სავსება, როდესაც რაღაცა შეივსება, ასე ვთქვათ, ეკლესიაში რაღაცა მრევლი, იცით რა არის ესეთი 100%-იანი შევსება, არასდროს არ მოხდება. ეს ყოველთვის მეყევს 10-12%-ის ფარგლებში, როგორც ცნობილია. მცირე სამწყსო ვარ ჩვენ, ესეა. ნუ გეშინიათ მცირე სამწყსო, ხო, გეუბნება მაცხოვარი. და მცირე სამწყსო დავჩებით ჩვენ, აი მეორედ მოსვლა. მე რას ვამბობ, იცი რომ მე შეღავათებზე წეღანაც გითხარით იქ, რომ სიტყვაზე არის რაღაცა შეღავათებს, შეღავათს არ ნიშნავს, რომ ეკლესია აკეთებს ამას. ხო, მაგას გითხრა. რაღაცები ხო შეიცვალე ჯულის კანონში სიტყვაზე იგივე არ შეცვლილა, გეუბნები, შეჩერდა, შეჩერდა თუ რაც ხო შეაჩერე თქვენ. ანუ ჩემთვის შეცვლილი არის ხა, ჩემზე თუ არ იყენებ ამას, ბასი წელი. აზრი ვიღაცაზე ვიყენებ, შენზე თუ არ ვიყენებ. ხო, მაგრამ ხო შეჩერებულია სიტყვაზე სასულიერო დაკავშირებით სიტყვაზე. შეჩერებულია ხო რაღაც მომენტი, ხო? გადადებულია სიტყვაზე რაღაცები დაშვები დაუშვა და მე გეკითხებით თუ მოუხდა თუ არა მეთქი ადამიანს და მე კიდე არ მეუნებით მაგას და რაღაცა გეტყვით მოხდა თუ არა მაგრამ ამის თქმაში მოძლებელია ადამიანს უხდება 2018 წლის ადამიანს აი რომელიც დღეს არის ჩართული რაღაც ტელეფონებში რაღაცა ინტერნეტი რაღაცა სხვაგან არის ხო ამას თუ უხდება ის წესები ან თუ უნდა დარჩენილიყო ან თუ არ უნდა დარჩენილიყო თქვენ რა გამოცდილება გაქვთ ლაქენთან დაკავშირებით ხო ხდებით მაგას გეკითხებით მამო ანუ რა შეიცვალა რა არა ძალიან ბევრი რამე შეიცვალა მე ხო გელაპარაკეთ იმის დროსაც რა შეიცვალა ხო არ მინდა ხო ახსენო ყველა მე ჩემს ას გეტყვით და აი ხო აი თქვენი აი ასე ხარით ასანა 10 წუთი და დამთავრებნა და დამთავრდა კი ბატონო 10 წუთი დარჩა და კი ბატონო ხო ანუ ასე ვთქვა ჩვენ შეუძლებელია ჩვენ თქვა დღეს აი მე და თქვენ შეუძლებელია თქვა თუ რა შედეგს მოიტანს ეს 10 წლის შემდეგ იმიტომ რომ იმ დროს ახლა ღმერთმა თქვენ დაგიფაროთ და შეიძლება ცოცხლები არც ვიყოთ ანუ შეუძლებელია დღეს ჩვენ ამაზე ვიმსჯელოთ იმ გაგებით რომ ეს ცუდი იქნება საბოლოო ჯამში თუ კარგი იქნება საუბარი რაზეა იცით საუბარია იმაზე რომ დღეს პირადად ადამიანის პასუხისგებლობა გაცილებით გაზრდილია ვიდრე სხვა საუკუნეებში ნებისმიერი აი თითოეული ადამიანის პირადი პასუხისგებლობა არის ძალიან მაღალ დონეზე ასული უკვე თითოეულმა ადამიანმა უნდა იზრუნოს იმაზე რომ თვითონ რამდენად მოახერხებს ეკლესიის აი ამ ცნობიერებაში ჩაწვდომას თორე მამაო მეტყვის მე და ობიექტივის სტუდია მეტყვის თუ სხვა გადაცემა მეტყვის და ამის იმეზე თუ დარჩა ყველა და პირს გავაღებ და დაღეჭელ უკმას მომაწოდებენ ესე არ გამოვა მე ჩემს ას გეტყვით რომ მე ვფიქრობ რომ დღეს იმ არის კატეგორია ადამიანებისა ძალიან დიდი ალბათ რომლებიც ამბობენ რომ აი მართლმადიდებელი ვარ მე მაგრამ ეკლესიური ვერ ვარ დაუშვათ ხო აი ვერ მარხულობ ან არ მარხო ან რაღაცა მაგრამ მონათული ვარ ღმერთი წამს და ასე შემდეგ აი ამ ადამიანების რაოდენობა ძალიან დიდია გამიგეთ და რაღაცა ცირე მინიმალური საღვთისმეტყველო განათლება ყველა აი ასეთ ადამიანებს უნდა გააჩნდეთ ვინც თulis რომ ის ეკლესიის წევრია დაუშვათ ვინც თulis რომ მას ღმერთის წამს და თვითონ უნდა გაარჩიოს პირველ რიგში მან და არც თვითონ უნდა გააკეთოს ცირედი ისტორიის ცოდნა უნდა ქონდეს ეს არ ნიშნავს რომ ყველამ ჩააბაროს სასულიერო აკადემიაში და სემინარიაში და დაამთავროს ის ინფორმაციის წყარო ძალიან ბევრია ინტერნეტი არსებობს ტექნოლოგიები არსებობს და ყველა შეუძლია მიიღოს ინფორმაცია თუ რა ხდებოდა ძველად მე ეს როგორ ვითარდებოდა აი ძალიან მინიმალური განათლების დონე უნდა არსებობდეს გამიგეთ ჩაწვდომილი არ არის ხალხი აი ამ ყველაფერში რა არის ეს ქრისტეს მაცხოვნებელი მსხვერპლი გამოხსნელობით იმ მსხვერპლი ეს ჯვარცმა რა არის აღდგომა რა არის ხო აი რაში მდგომარეობს რატო არ მე გადასარჩენის საერთოდ რაში მდგომარეობს ამ გადარჩენის საიდუმლო რომ ადამიანი განიცნიდეს რომ ის გადასარჩენია თვითონ ხომ აი ამის განცდა უნდა ესწრაფოდეს თითოეული ადამიანი თვითონ საკუთარ თავში პირადი პასუხისგებლობა უნდა აიღოს ყველამ თორე ეს ეხლა გადაბარება ასე ვთქვათ სასულიერო წოდებაზე თუ ან იმ ადამიანებზე რომლებიც გარკვეულწილად პასუხისგებელი არიან ამ ყველაფერზე
ერთ მხრივად გადაბარება და ესე რომ აი თქვენ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი მე მგონი არასწორია. იმიტომ რომ დღეს ვერავის ვერ აიძულებთ თქვენ რომ მოვიდეს და მოგისმინოს. სხვა რეალობაა და სხვა დროა. თვითონ თუ არ მოიდონა ადამიანმა ეს, ხო? შეუძლებელია ახლა ეს ამ ყველაფრის გაკეთება რომ იცით რა არის მამა? ჩემი პირადი შეხედულება ესეთია, რომ აი პირადი პასუხისგებლობა ადამიანის არის ძალიან მაღალ დონეზე და ისეთზე აწეული ასე ვთქვა და ეს თვითონ უნდა აცნობიერებდეს ადამიანი ამას. თუ ის ფიქრობს იმას, თუ რისთვის ცხოვრობს, საერთოდ რა არის ეს ცხოვრება, რა არის ეს სამყარო, საით მივდივარ, რა იქნება ამ სიკვდილის შემდეგ, ჭამისთვის ვარ გაჩენილი, თუ რისთვის ვარ გაჩენილი, ცხოველი ვარ თუ ინსტინქტების დონეზე ვცხოვრობ თუ კიდე არსებობს კიდე რაღაც უფრო მაღალი ცნობიერება, რომელსაც უნდა მიყვე. ამას ვერავინ ვერ მისცემს ესეთი მზასახით, ასე ვთქვა. და ვინც მოვა, იმათვის რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა არსებობდეს, აი რაზეც საუბარი დავიწყეთ ჩვენ, რომ აი მისაღწევი რაღაცა მაღალი დონე, რომელსაც ჩვენ ყოველთვის მიუთითებთ, რომ აი ეს არის გასაკეთებელი და ამისკენ მივდივარ ჩვენ. იმიტომ რომ ეს ცხოვრება ხო გზა არის, ეს გასავლელია ეს ყველაფერი. ეხლა რა მამა, თქვენ რო ახსენეთ, რომ სიტყვაზე რაღაცა კონკრეტული მაგალითები არის, რომ სიტყვაზე ვიღაცაზე შეღავათი დაუშვეს და რაღაცა, ხო? ადამიანები სამწუხაროდ ესეთ გაჭირვებაში რო ვართ, ხავს ვეკიდები და ყოველთვის გვაქვს ხოლმე ეს კონკრეტული მაგალითები ნიშნად, რომ ის მომენტი არის, რომ აუ მე ესე ვიზამ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ იმას დაუშვეს და ქრისტიანობასთან ახასიათებს კონკრეტულად შეიძლება ერთი ადამიანი წამოს აგერ და თელი ის მოაბრუნოს, ხო და მათ ხო არის კონკრეტული მაგალითი იყო და ავაზაკის კონკრეტული მაგალითები ახასიათებს, ხო ქრისტიანობას და ამით ცხოვრობს ადამიანი და ამით სულდგმულობს ამ მაგალითები და ანუ ვიღაცას რო იმედი აქვს სიტყვაზე რომ აი რაღაცას რო დააშავებს და შემდეგ ამაზე აი იმას აპატიეს იგივე დანაშაულზე, ხო ისე ამით ჯელობს, იმით კი ამჯელობს რომ 10000 რო არ აპატიეს, ხო ხდებით მამაო. ანუ მაგას ვამბობდი მე რომ ანუ დაშვება თუ არის რომ ეს აუ იცი რა არის დათოს ვაპატიე იმიტომ რომ კაი ბიჭია და შენ არ გაპატიებ იგივეს იმიტომ რომ ისა ეგრე ხო ხდებით ანუ მამაო რას ვამბობ საერთო მაგალითს ვიღებ მე მთლიანად ხო ხდებით სტატისტიკურს რა რომ ადამიანებს ახლა იმედი იმის მაქვს სტატისტიკა დაუშვა იმიტომ რომ ეგეთი მოძღვრები ვინც უშვებენ უფრო მეტი მეებს ფლობენ ვინც არ უშვებს იმაზე ჩვეულებრივი სტატისტიკა მე უყური მე შევადგინე ის სტატისტიკა რომ ის მოძღვარი რომელიც არის ქადაგებს ჩვეულებრივად რაღაცა ძალიან ისე რომ ყველას ეუნება რომ აი იოლია ცხოვრება და ყველა ცხონდები და ყველაფერი ხო იმას ხავს 5000 კაცი და ვინც ქადაგებს რომ სიტყვაზე ვინც ქრისტიანობით ცხოვრობს და დანარჩენი არ იცხოვრებთ ქრისტიანულად არ ვიცი მე არ მეგონება ისეთი მოძღვარი ხო რომელიც ამბობს რომ ყველა ცხონდება დაუშვათ ბიჭო ძალიან ბევრი ხა ახალი აზრი ხა მე ვიდე ხო თქვენ შეიძლება არ გეგულებათ იმიტომ რომ რეგიონში ხარ და მე ვიცნობ ძალიან ბევრს ეგეთს რომ არიან ეგეთი შემცდარები სიტყვაზე და ამბობენ ხოლმე ხა მოძღვრების განკითხვას კი არ იმაშვები. ნუ ეგას არასოი აზრია ყველა ხო არის ხა ახალი ის რომ აუ იცი რა არის ღმერთს ყველა უყვას და იცი რა არის კი გასაგებია რომ ყველა უყვას მაგრამ აი ესეთი მომენტები არის და ეგ სხვა თემაა. საკითხს თუ შევეხები და ბარაღა მე კი შევეხები. აი ეს რო ასე იყოს მართლა. მაშინ იცით რა დაუშვათ თუ ეს მართლა ასეა და თუ ვიღაცეები ანუ ვინც იოს ქადაგებს დღეს უფრო მეტი მსმენელი. აი ყველა ცხონდებაო ესეთი აზრი ძველ ეკლესიაშიც არსებობდა და სხვათა შორის წმინდანებთანაც სხვათა შორის არსებობდა ოღონდ ცოტა სხვა ფორმით, მაგრამ იყო ესეთი რომ აი საბოლოო ჯამში ყველა ცხონდება, მაგრამ იცით რა ახლა თუ ღმერთი გადაწყვეტს ყველაფერს საბოლოო ჯამში, მოდი ესე დავსვათ კითხვა ჩვენ. ესე დავაყენოთ საკითხი, თუ ღმერთი გადაწყვეტს, ხო? მაშინ არ ჯუს მოგცემ და ღმერთი აი დაუშვათ იტყოდა რომ მაინც ჩემი გადასაწყვეტია და ეხლა რა გინდათ ეს ცნებები ან რა გინდათ ეს კანონები ან რა გინდათ ამის გაკეთება ამ სათნოებების თუ ჩემი გადასაწყვეტია. ადამიანის ნების თანამონაწილეობის მნიშვნელობაზეა საუბარი. სინერგია რასაც ქვია, ხო? იმიტომ რომ თვით წმინდა სამებას კი ვერ გადაარჩენს ადამიანს თუ ადამიანის ნება არ იქნა. ამისთვის მოწოდებული. რა თქმა უნდა ღვთის ნება უფრო მაღლა დგას, მაგრამ ადამიანის ნება თუ არ იქნება, არის რა თქმა უნდა ეს არასწორი აზრია. ამ კუთხით ეხლა ვიღაცამ თქვას, რომ ეხლა რაც გინდა ის გააკეთე და ეხლა მაინც ხონდები, რა მე არავისგან არ მომისმენია მართალი ესეთი აზრი. ამ ფორმულირებით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არასწორია და უგუნურებაა, რომ ეხლა ცოდე რაც გინდა ის ქენი, აი პირჯვარის გადაწერაზე რო თქვა და ერთხელ გადაიწერ პირჯვარს და მორჩა და დამთავრდა ამით პერიოდსაც გააჩნიაო ხო ამბობენ ხო ერთადერთი შემთხვევა მე რასაც ვფიქრობ ამის შესახებ გეტყვით ერთადერთი შემთხვევა ჩემი აზრით რაც წარმოქმნილი მაქვს მე როდესაც შეიძლება ადამიანი გადარჩეს პირჯვრის გადაწერით ხო ეს არის აი ჯვარცმული რო იყო ავაზაკი გასმული ჯვარზე როდესაც იდგა იმ რეალობის წინაშე რომ უკვე თვითონ არაფერი არ შეუძლია და ერთ-ერთი ღმერთი არის მისი მხსნელი ჰეუფალო მომისენი როდესაც მოხალო შენ სუფევაშიო ხო შენთან ერთადო აი იმ შემთხვევაში თუ როგორ წარმოგიდგენთ ხა განცხრომაში იყოს ადამიანი რაღაც
სიამოვნებებში და პირჯვარი გადაიწეროს და ცხონდეს, რა ვიცი, წარმოსადგენია ახლა ესეთი სიტუაცია თვითონ ახლა თეორიულად თუნდაც. Რაღაც განსაცდელი წინაშე უნდა იდგეს, რაღაც რადიკალური საფრთხის წინაშე უნდა იდგეს, რომ იგრძნოს, რომ უკვე თვითონ არავინ არ არის. და ყველაფერი უკვე სხვაზეა დამოკიდებული იმ სხვაზე, რომელიც მასზე უფრო ძლიერია და მასზე უფრო მაღალი. ეხლა კარგით, კიდე რას გვეტყვით, მამა, თქვენ რაღაც მონასტრიდან ხართ და მაინც რაღაცა რასთან და ერში რას შეგიძლიათ? ხო, აი, ერში თქვენ რო ახსენეთ მონასტერში ცოტა იცით რა არის? მამა, ამ კუთხით ალკაში რო არის ესეთი ცნობილი კალმახებს რო ამბობენ ხოლმე, ხო იცით ესეთი, აი ის იქიდან არის მამაო და ძალიან რაღაც საინტერესო მონასტერი არის, მამა ნიკოლოზი არის კიდე არაჩვეულებრივი ადამიანი და ჩემი მეგობარი და ჩვენი მეგობარი კაი ადამიანი არის და წინამძღვარი და იქ არის მამაო და მამა ნიკოლოზის ლოცვა კურთხევით ესე ჩვენთან მოხდა გადაცემაში და მამაო კიდე ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დრო დავკარით რაღაც ძალიან ისეთ საკითხებში და ძალიან კარგი რაღაცები შემეძლო რომ მეკითხა რა და რაღაც ჩვენ კამათში გავიდა ეს დრო თვითონ და გეხვეწებ ბარემ მესისა რა შეიძლება რომ გვირჩიოთ როგორც ბერმა. მოდი ეს ბოლო იქნებ ეს 5 წუთი დარჩა და კარგით. ეხლა რა შეგიძლიათ რომ ერში გვირჩიოთ? რა ჩვენ ვისაუბრეთ, მე მგონია რომ აი ამ კუთხით ერში მოღვაწის სამდელოებას უფრო მძიმე მოვალეობა აკისრია და უფრო მძიმე ჯვარს არიან შედგომილი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ მაინც არ გვიხდება იმ რაოდენობის მასის ადამიანებთან შეხვედრა, როგორც მათ. ასე რომ მათი ჯვარი უფრო მძიმეა და უფრო ძნელი არის, მე ასე ვიტყოდი. და ღმერთი შეეწიოს და უსურვებ რომ ღირსეულად შეასრულონ თავიანთი მოვალეობა. მაგრამ მონასტრის უპირატესობას ვიტყვი, რაში მდგომარეობს. ეფრემასური რასაც ამბობს, რომ მონასტრის ერთ-ერთი ყველაზე დიდი უპირატესობა ის არის, რომ იქ არსებობს მოცალეობა. თვითონ სიტყვა სკოლა, სხოლე, საიდანაც მოდის, ეს მოცალეობას ნიშნავს. ანუ მოცალეობა რომ აი დრო გაქვს შენ საკუთარ თავში ჩაღრმავებისთვის, საუბრისთვის, განსჯისთვის და ასე შემდეგ. ასე რომ როცა ადამიანი შენთან ერთად იქ ცხოვრობს, უკვე მეტი დრო ეთმობა ამ ყველაფერს. ამ კუთხით ეს უპირატესობა უფრო მონასტერს გააჩნია, თუმცა ეს სპეციფიკური სივრცეა, უფრო და უფრო შემოზღუდული და ასე რომ მეტი პასუხისმგებლობისთვის მე რაც აღნიშნე, აი გითხარით რომ პირადი პასუხისმგებლობა ადამიანის დღეს გაცილებით უფრო გაზრდილი არის. და აი ამ პასუხისმგებლობისთვის და არა მხოლოდ უფლებებისთვის მოუწოდებდი ადამიანს, რომ გაიზიაროს ეს პასუხისმგებლობა თურისთვის ცხოვრობს და რა არის მისი მოვალეობა ღვთის წინაშე, საკუთარი თავის წინაშე, სამშობლოს წინაშე და საერთოდ ასე ვთქვათ სამყაროს წინაშე. რა უნდა გააკეთოს მან და მეტი ჩაღრმავებისთვის და მეტი განათლებისთვის მოუწოდებდი, რომ ეს ყველაფერი გააცნობიეროს და მივიდეს იმ აზრამდე, რომ აი აღდგომა იყო ახლა რომ ერთ-ერთი გადამრჩენელი ჩვენი არის ჩვენთვის ჯვარცმული და აღდგომილი მაცხოვარი იესო ქრისტეს სიტყვა ღვთისა. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ, დიდი მადლობა. აი დღევანდელი გადაცემაც ესე მორჩით. ხოლო რა ვიცი, რაღაც საკითხები, რაღაცები თუ დაუშვეს ისევ რაღაცა მოწყალებით, თქვენ არ უნდა გათამამდეთ და რა თქმა უნდა თქვენი სინდის უნდა ენდოთ და უნდა უყუროთ იმ ყველაფერს. თუ როგორ მოქმედებს თქვენზე ეს ყველაფერი და იმის მიხედვით უნდა იცხოვროთ, ის რომ რაღაცას გაგიოლებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ მართალი ხარ, უბრალოდ შენ ეს შენი იმის საკითხია, რომ შენ შეიძლება ძალიან ცუდი ხარ და უბრალოდ როგორც შვილს გიოლებს ცხოვრებას რა და მაგიტომ რაღაც კურთხევება არ უნდა გაგათამამოთ საერთოდ, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ უთამამდებით ხოლმე, ღმერთებს და დიდებს გაუთამამდითო რა. ესეთი საკითხი არის და რა ვიცი, დღეს ადამიანი ძალიან გათამამებული არის და თან ღმერთიც რაღაცა უშვებს იმას, რომ ჩვენ რაღაცნაირად აი გამოსწორების გზაზე დავდგეთ, რაღაც ყველაფერ შეღავაძე მოდის, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ თავში უნდა ჩავიხედოთ. ხოლო შეგიძლიათ მოიწონოთ ფონდი ერთობა, ესეთი გვერდია, მე გახდით გიორგი დარასელია, მამა ილარიონი გახდა ჩვენი სტუმარი და გემშვიდობებით, აი ესე ვამთავრებ ცოტახით 1-2 წუთით ადრე პირველად, მე მგონი ვამთავრებ ესე, შემდეგში აუცილებლად დაგიმულებით საინტერესო სტუმართან ერთად, კარგად ზანდებოდეთ და წარმატებებს გისურვებთ დროებით. ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ Facebook-ზე და რომ მოიწონებთ, შემდეგ იქ ყველა ჩემი გადაცემები იდება. აუცილებლად დაგიბნულებით იქითა კვირას საღამოს 10:30-ისათვის, ხოლო ეს გადაცემა გავა ხვალ დილას 7:30-ისათვის. დროზე ადრე მამაო პირველად ხდება რომ ამთავრებ. ეს არ ვიცი რისი ნიშანია რა, მაგრამ აი ესე 37 წამით ადრე ვამთავრებ და კარგად ზანდებოდეთ დროებით.